იუსტიციის სახლის კიდევ ერთი რიგით მეცამეტე ფილიალი დღეს ზუგდიდში საზეიმოდ გაიხსნა. ზუგდიდის იუსტიციის სახლი სამეგრელოს რეგიონში სიდიდით სხვა ფილიალებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია. 7 ივნისიდან უკვე სამეგრელოს რეგიონის მოსახლეობას შეეძლება 300-ზე მეტი სერვისის ერთ სივრცეში იუსტიციის სახლისთვის ჩვეული მაღალი სტანდარტის დაცვით მინიმალურ დროში კომფორტულ გარემოში მიღება. ზუგდიდის იუსტიციის სახლი საქართველოს იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა საზეიმოდ გახსნა. ოფიციალურ ცერემონიას მთავრობისა და პარლამენტის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსი და სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული დელეგაციები ესწრებოდნენ. მე მინდა მიუძღლოთ ზუგდიდელებს პირველი იუსტიციის სახლი, რომელიც ერთი ფანჯრის პრინციპით მოიმსახურება არამხოლოდ ზუგდიდელებს და სამეგრელოს მოსახლეობას, არამედ ჩვენს დებს და ძმებს ხიდის მიღმა აფხაზეთში, რომლებიც გადმოდიან ხოლმე და ღებულობენ სხვადასხვა ტიპის მომსახურებას, მათ შორის დოკუმენტებსაც. ამიტომ მე ამ სახლს კიდევ უფრო მეტი სიმბოლიზმითა და იმედით შევყურებ და მჯერა, რომ ეს სახლი აჩვენებს იმ პროგრესულ იმიჯს ჩვენი სახელმწიფოსი, რომლისთვისაც ჩვენი მთავრობა მუშაობს. ზუგდიდის იუსტიციის სახლის კონცეფცია სხვა ფილიალების მსგავსად სწრაფი და ეფექტური მომსახურების მიწოდებას წარმოადგენს. მომსახურების დარბაზი დაყოფილია სამ ძირითად ნაწილად: თვითმომსახურების, სწრაფი და ხანგრძლივი მომსახურების სივრცედ. სწრაფი მომსახურების სივრცეში ზუგდიდელი მომხმარებელი სასურველ სერვის 1-დან 5 წუთამდე დროში მიიღებს, ხოლო ხანგრძლივი მომსახურების სივრცეში 15 წუთამდე დროში. ლოდინის პერიოდში კი საშუალო 15 წამიდან წუთ ნახევრამდე გასტანს. იუსტიციის სახლის ფილიალები მშენებლობა 2016 წლამდე საქართველოს მასშტაბით კიდევ 6 ქალაქში, კერძოდ ფოთში, მცხეთაში, ყაზბეგში, ლაგოდეხში, თიანეთსა და ბორჯომშია დაგეგმილი. ამ დროისთვის კი იუსტიციის სახლის ფილიალები პრაქტიკულად ყველა მსხვილ ქალაქში მოქმედებს და ჯამში დღის განმავლობაში 20,000-ზე მეტ მოქალაქეს ემსახურება.